Cartul Iotznebis Mkhridan adgilobrivi arasamtavrobo organizatsiebis mimart tsarmovebuli agresiuli kampania sagangasho nishnuls miuakhlovda amis shesakheb 21 arasamtavrobo organizatsiis gantskhadebashia saubari. Amboben rom organizatsiebze tavdaskhma Cartul Iotznebis Mkhridan khelisuflebis sakmianobaze sazogadoebrivi kontrolis gatishvis mizans epsakhureba, rats avtoritarizmis kidev erti mkapio gamovlinebaa da misi formirebis sheukhtsevat dinebaze mianishnebs. Mesame sektoris tsarmomadgelebs miachniat rom Cartul Iotzneba iazre შედეგებს, თუმცა არსებული რიტორიკითა და ნაბიჯებით მიზან მიმართულად ცდილობს მოშალოს ყველა ბერკეტი, რომლებიც საქართველოს დემოკრატიული განვითარებისთვის სასიცოცხლოდ ჭირდება. ერთის მხრივ ხელისუფლება არ გთავაზობს ინკლუზიურ პროცესს რეფორმებზე მუშაობის, მათ შორის მეც მომითხოვე და არ ჩაგდე სასამართლო რეფორმის ჯგუფში და მეორე თავს ესხმის ის არასამთავრობო სექტორს. Da, დღეები განსაკუთრებით ინტენსიური გახდა მათი ასე ვთქვათ განცხადებები, ინტერვიუები, ბრიფინგები მთელ დროს და რესურსს ხარჯავენ იმაზე, რომ დაუპირისპირდნენ სამოქალაქო საზოგადოებას, რაც არის მიუღებელი და ნაცვლად იმისა, რომ საქმეს აკეთებდნენ და ენერგიას, რესურსს ხარჯავდნენ ქვეყნის განვითარებისთვის, აი ამაში იქმნება მთელ ასეთი მნიშვნელოვანი ეტაპი და დრო, რომელსაც ჩვენ უნდა ვიყენებდეთ ეფექტიანად. საბოლოო ჯამში ალბათ ეს შეფასდება უარყოფითად, რომ არ იყო ინკლუზიური პროცესი. აი ამ ბოლო პერიოდში საკმაოდ მწვავე აგრესიული კამპანიის მიზანი ქართული ოსმების მხრიდან არის ის, რომ გათიშოს და გაანეიტრალოს საზოგადოებრივი კონტროლი ხელისუფლებაზე. ეს ნიშნავს იმას, რომ აღარ დატოვოს არც ერთი სუბიექტი, რომელიც ამ ფიზიკურად იარსებებს, ან და რომლის სიტყვასაც ექნება მნიშვნელოვანი წონა, როდესაც საქმე ეხება ხელისუფლების კრიტიკას და მათ მიერ გადადგმული ნაბიჯების შეფასებას. სამწუხაროდ ესეთი დამოკიდებულება სამოქალაქო საზოგადოების მიმართ ახასიათებს ავტორიტარულ ქვეყნებს, მათ შორის რუსეთს, ბელარუსიას და ასე შემდეგ. იაზრებენ ასევე შედეგსაც, რომელიც მოყვება დემოკრატიული ქვეყნებში საზოგადოებრივი კონტროლის არარსებობას ხელისუფლებაზე და მათ ეს შედეგები სურთ. საარჩევნო კოდექსის გადასინჯვის საკითხზე პირველმა შეხვედრამ პარლამენტში დღეს კრიტიკული არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობის გარეშე ჩაიარა. მიზეზი ქართული ოცნების მიერ ჯგუფიდან ისფედის გაძევება გახდა, რადგან მართველი პარტია ორგანიზაციას პოლიტიკური ინტერესების გამტარებლად მიიჩნევს. ცნობილია, რომ ქართული ოცნება სამუშაო ჯგუფში ახალ არასამთავრობო ორგანიზაციებს შეიყვანს. ეს იქნება მრავალეროვანი საქართველო და ირინე პუტკარაძის ორგანიზაცია საზოგადოებრივი დამცველი. შექმნილი სამუშაო ჯგუფის ხელმძღვანელის და საპარლამენტო უმრავლესობის წევრის გივი მიქანაძის განცხადებით, ის არასამთავრობოები, რომლებმაც დღეს ერთობლივი განცხადება გაავრცელეს, ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენენ. მიქანაძე მესამე სექტორს ურჩევს გაიხსენონ, როგორი იყო მათ მიმართ დამოკიდებულება წინა ხელისუფლების დროს. ჩვენ არასოდეს არ შეგვიქმნია რაიმე შეზღუდვა, არც სამართლებრივი, არც თეორიული. Და ამ ორგანიზაციების ნაწილი წარმოადგენს იმ ხელისუფლებას, რომელიც წინა ხელისუფლება იყო და მათ უნდა გაახსენდეთ, თუ როგორ ზღუდავდნენ არასამთავრობო სექტორს და მედია საშუალებებს. ძალიან დიდ რეიტინგს ანიჭებთ სამართლიან არჩევნებს, თუ კი სასწორზე დებთ, რომ სამართლიანი არჩევნების არმოწვევის გამო ქვეყანა შეიძლება კანდიდატის სტატუსზე ეთქვას უარი. მით უმეტეს იმ ორგანიზაციას, რომელმაც რევოლუციური სცენარის განვითარებას პირდაპირ შეუწყო ხელი და პოლიტიკურ პროცესში შევიდა თვენახევრის უკან. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებზე თავდასხმა დადასტურება იმისა, რომ ქართული ოცნება ქვეყანას დიქტატორულ რეჟიმში მართავს. ხელისუფლების ოპონენტები ფიქრობენ, რომ მართველი პარტია ევროკავშირის 12 რეკომენდაციის შესრულებას არაპირებს და მესამე სექტორისთვის სამუშაო პროცესში ჩართვის ხელი შეშლა მათთვის სწორედ ამის დასტურია. ეს არის დასტური იმის, რომ ცხოვრობთ რუსული კრიმინალურ რეჟიმის პირობებში, როცა არათუ პოლიტიკურ პარტიებს ან პოლიტიკოსებს, არამედ არასამთავრობო ორგანიზაციებსაც ესკმიან თავს და მეტიც ემუქრებიან, რომ მათზე სისხლის სამართლის საქმეებს აღზრავენ, რომ თავად აყალბებენ არჩევნებს, თავად დევნიან ადამიანებს პოლიტიკური ნიშნი, თავად არიან მოსყიდვით დაკავებულები, დაშინები და ამასობაში ამბობენ, რომ ობიექტური მსაჯულები ვინც არიან და ამ ყველაფერს აკვირდებიან, მათზე უნდა აღუძრათ სისხლის სამართლის საქმე. ესეთი ბოდვა გუშინ კახიკალაძემ გამოაცხადა. ეს არის მიუღებელი ქართული ოცნების პოზიცია და პირიქით, ეს არის არა ინკლუზიურობა, არამედ პირიქით პროცესისგან გარიყვა, თუნდაც იმ ორგანიზაციების, ვინც მონაწილეობდნენ მათ ჯგუფებში. კიდევ ერთი დასტური ილუსტრაციაა, რომ ქართული ოცნება არც არაფრის გაკეთებას აპირებს, არც რეფორმების ჩატარებას, არც რეკომენდაციების შესრულებას და არანაირი ინკლუზიურობისკენ მიდრეკილი არ არის ქართული ოცნება. მაგალითად, მე ვერ გავარკვიე, რა დაშავდებოდა ისფედი, რომ ყოფილიყო ამ შეხვედრაზე.
შეიძლება გავიგო რა პრეტენზიები აქვს თავშოთ ქართულოს ნებას. შეიძლება ვეთანხმებოდე ან არ ვეთანხმებოდე, მაგრამ მე ასე უამრავი პრეტენზია შეიძლება ქონდეს ბევრ სხვადასხვა ორგანიზაციასთან, მაგრამ აი რო იყვნენ რა დაშავდებოდა ეს ვერ გავარკვიე. Აქედან გამომდინარე ცხადია რომ მიზანი სულ სხვა არის, ვიდრე თქვა პროცესის გაუმჯობესება და რადგან მიუხედავად ქართულოს ნების ამ ვიღაც ადამიანის და პოლიტიკური პარტიის დამოკიდებულების და ისეთ ვიღაც სხვა ადამიანები ენდობიან თუნდაც ამერიკის საელჩო, ცხადია რომ მათი არ მონაწილეობა საბოლოო ჯამში ამ პროცესს აზიანებს. მართველი პარტია სამოქალაქო სექტორს განსაკუთრებით თავს მას შემდეგ დაესხა, რაც ქართულმა ოცნებამ საქართველოსთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მისაღებად განსაზღვრულ 12 პუნქტის შესრულებაზე მისავე შექმნილ სამუშაო ჯგუფში სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების ისფედის მონაწილეობა დაბლოკა, რასაც სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან ჯგუფებში მუშაობის შეჩერება მოჰყვა. ოცნებაში მიიჩნევენ, რომ სამუშაო პროცესში ჩართული უნდა იყვნენ მხოლოდ ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც პოლიტიკურ მოთხოვნებს ემიჯნებიან და მათი ვეთქმით არჩევნების გაყალბებაში შემჩნეული არ არიან.